დიდი მადლობა მინდა ვთქვა თქვენს პირდაპირ ეთერში უთხრა ელენეს ირაკლის ზურას და განსაკუთრებით ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა მამუკას. კი, თქვენ აქ ისაუბრეთ. ჩვენ ბევრი დღე, განსაკუთრებით ბოლო დღეები ვმუშაობდით უკვე პროგრამაზე. მართლაც ვმუშაობთ რას ირაკლმა ახსენა სხვადასხვა ოფისებში შეძლებს და გვარად ვიკრიბებოდი დღის განმავლობაში და განსხვავებული ხედვები შეჯერება ხდებოდა. ამიტომ იმ კითხვაზეც გამომე პასუხისგაცემა, რომელიც დასვინგა, ჩვენ ეს გზა, ეს ტკინეული გზა, რომელიც შეიძლება მამას ეჩვენებოდეს, რომ ტკინეულია და მე მგონი მთელი უპირატესობა ამ ერთიანობის არის სწორედ ეს, რომ ჩვენ არა ვართ ერთნაირები. მე პირადად თქვენს თავად მონოლოგში აღნიშნეთ, ხო? ასეთი თბილისი მინდა თქვენს გინდათ და ასეთი ქვეყანა გვინდა, რომ არა, მე მარტო თბილისი კი არ მინდა, მე საერთოდ ვეღარ ვეგუები ერთი პარტიის დომინაციას. აქ არის უკვე ხელში ერთი იდეა. ჩვენ შორის მერწმუნეთ, იმდენად დიდი პატივისცემა არსებობს, იმდენად დიდი რიდი არსებობს, იმდენად ახლო ურთიერთობა ჩამოყალიბდა ამ ურთულეს ავტორიტარულ ასე ვთქვათ ქვეყანაში პოლიტიკის კეთება ძალიან რთული არის, ძალიან რთული არის ნამდვილად და ძალიან საკმარისად გავიცანით თვითონ ჩვენგანმა ერთმანეთი. ამიტომ თუ კი რამეს ექნება მარგი ქვედების კოეფიციენტი, მე ვფიქრობ აი ამ გუნდს ექნება ერთად მუშაობის პირობებში. ერთი წუთით ეს კოალიციური გუნდიც რომ არ იყოს ნორმალურ ვითარებაში, თუ კი რომელიმე ცალკე აღებული მერი არის მერი, მას რო ყავს მოადგილე ან იმას დეპორტავდა, ერთი კაცი ჭკუაზე ხო არ უნდა იაროს, ან პირიქით ერთი მოადგილე ჭკუაზე ხო არ უნდა იაროს? კაგით, ეხლა ვერ ხდებით რას გეუბნები? არა, არა, თქვენ კი არ გეუბნები. როგორ აი უყურე ყოველთვის ერთი კაცის გადაწყვეტილება? რას ლაპარაკობთ? არა, ინგა მილიონახევრიანი ქალაქია, 30000 თანამშრომელია, თითოეულ ადამიანს მე რომ მკითხო, ხუთი ვართ, ხო, ხუთი ადამიანი კი არა, დამატებით კიდე ხუთი ადამიანია საჭირო წესი და რიგით იმდენად ბევრი საქმეა საკეთებელი. ხო, თქვენ შემთხვევაში თქო, ეხა სამი ნახავთ მე რო ენის მოჩლეკით ველაპარაკებოდე რესპონდენტებს, მაგრამ მე მომწონს. ეს არის პატრიოტი. მაგრამ აი ძალიან რისკების შემცველი იცი. ჩვენ შევაჩიოთ კოალიციური. ხაზარაძე, რო არ დაგეთ ახმოს რაღაცაზე? თუ არ დამეთანხმება, ეს შეიძლება პატრიოტი იქნება, ესე იგი სადღაც რაღაცა პრობლემა მაქვს, ხო? დაავზღევა ურთიერთ განსხვავებული აზრების შეჯერებით გუშინ თქვი და გავიმეორე, იბადება სწორი გადაწყვეტილება, მხოლოდ გამიხარდება და მართლაც ბევრი რამ მისწავლია მე ამ ადამიანისგან, განსაკუთრებით ბოლო თვეების განმავლობაში, რაც მჭიდრო ურთიერთობა აქვს. ამას იმიტომ კი არ ვამბობ, რა ხა პირდაპირ ეთერში ვარ. კი, გამოცდილი ადამიანი, რომელმაც მე არ შემიქმნია 10000-ობით სამუშაო ადგილი თბილისში, მათ შორის მამუკა შექმნილია 10000-ობით სამუშაო ადგილი, ეს ხო სწორადგზე არ იქნება, ხო? გავლილია მთელი პროცესი მას თავსაკუთარი ხელით არათუ აღწერილი, დახაზული აქვს და ამის შემდეგ ხორჩესმულია. ამიტომ ზურა გიჩი ჯაფარიძე აბსოლუტურად სწორი ხედვის თანამედროვე შეხედულებების ადამიანი, რომელსაც არასოდეს არ ერიდება კერძო საუბარში გითხრას, რომ ნიკა, ესე ამ საკითხში არ გეთახმები, მოდი ასე გავაკეთოთ. ირაკლის და მე მეგობრო წლების განმავლობაში მართლაც ველზეც ბევრი გვიმუშავია ხელისუფლებაში, თორსა მერის მოადგილე იყო ირაკლი, მე ვიყავი ერთი წლის განმავლობაში ცოტა მეტი ზოგი თბილისის გამგებელი, იქ დაუმეგობრდით, მე ვიყავით ბატონი ნარმანიას ოპოზიციაში და ნუ ელენესთან ასევე თემო საქართველოს წლების განმავლობაში მეგობრობდა. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ჩანს და მე მიხარია ასევე ყველაზე მეტად რა, რომ ჩვენ რა გავაკეთეთ გუშინ ალტერნატივა შევთავაზეთ საზოგადოებას. ერთხარეს არის ძალიან პირქუში ერთი ფერი, ძალიან უღიმღამო ფერი, რომელიც ძალადობს, რომელიც აბუჩად გვიგდებს და მე და სოლიდარობა ძალადობაზე გამახსენდათ, სოლიდარობა გამოუცხადო ლექსორაფავას ოჯახს, ადამიანს, რომელსაც გუშინ ხელყუმბარა და იარაღი ჩაუდეს, მხოლოდ იმიტომ, რომ არჩევნებს აგებენ სამეგრელოში და აპირებდნენ ასევე კიდევ ერთი ყოფილი პოლიციელის დაკავებას რუსლან შამახიაზე ზუგდიდში. კი, რომ ეს დღეს იყო ანაწერეთლის და თორდი დილის 6 საათიდან ვიყავით მაყურებელს გადაცემის მეორე ნაწილში ეს ინტერვიუს ჩვენ. ხო, მხოლოდ იმიტომ, რომ ესენი არიან გამოცდილი ადამიანები, ჩვენი მეგობრები იქ მამას შტაბში აქტიურად ჩართულები და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ გაყალბებაში ხელი შეუშალონ ქართულ ოცნებას და ხელს უშლის ახლა როგორც ჩანს და გადაწყვეტეს განეიტრალება ამ ადამიანებს. დიახ, ერთ ხარეს ეს ხალხია და მეორე ხარეს აღმოჩნდა პრაქტიკულად მთელი სპექტრი ოპოზიციური განსხვავებული
Ara ubrod partii ebit sa amand gimebis, ara mete lideri bisa. Es ho, sva ga es ho. Ai esari zalia sa intereso tema, lideri bisa. Simatze gitra, dai bolom de gitmi, dai. Chens bedinereba sazgvari ar khonda, ki lelos opishi viqavit, gavdiodit. Misxal misxal detalebs saarchveno programisa, rotesats shekhvetris bolos, ki ase iqo es. Da me mjera gamigonia, tsamikitkhaus. Rogor chans ars tu ise ishviatat qolze Nishovani da didi gadatskotile bebi, vai se taugek bavatats mi igeba kholme. Da mamuka Khazaradzes replikam rom, odit fronti kho ar gavshalot da esnabiji kho ar gadadgut, simatsa kitkhat pirbade eketa tavida da ver mikhti, ramdenat gulisqovda amas seriozulot, itsit, magram, nu 20 tsamshi davtsmundit rom es is Chem o tavaze bai cu situația de debai cu romelit ganhorciele bis. Chem trebuie să ar momentul cu care trebuie să se asculte bas. Primul chemi emoția cu amas cauva că te ept. Chwen caută netat ar chemi nepsi gamar jubas mai uipoept. Imt am sve David Jerry. Scola perida trez kide bu programul tii start. Smenar odesat turisit cu chepsi gadovat gudebuti. Kide bu programul tii start. Smenar odesat xvela adamian. Imt ar chemi no procesul chartulia gire ca uzgehmiene baștăpșe modis da geu nebarot armă udgeneli gancoba telkaze vakeshi sabutauze qola geu nebarot tu ki akhla martla chven bravoperovan ayam gunduma ver gavimarjo da tu ki tven ekha ver gaimarjo mashin am kveqanashi tsxoroba sazdi araqs ai es emotsiebi tsamuli